ბებო, ახალგაზრდობის წლები გენატრებათ? ხო, მენატრება. შენ ქმარი გყავს? არა, არ მყავს ბებო ქმარი. ეს 90 წლის ბუცა ბებოა. ამას აქ ისე მიაღწია, რომ სამწუხაროდ მისი მთავარი ოცნება ვერ ასრულდა. მას არც შვილები ჰყავს და არც შვილიშვილები. ცხოვრებისგან დაღლილ საბრალო მოხუცს ლოგინიდან წამოდგომა აღარ შეუძლია. სიტყვების წარმოთქმის ძალაც კი აღარ შესწევს. საბრალო ბებო ჟანგიან საწოლს არის მიჯაჭვული და ძვლების დგივა. დაზიანებული სახურავიდან ჩამოსული წვიმის წვეთები ასველებს 90 წლის მოხუცს. სიბერისგან დამჭკნარ ხელებში კი ძალა გამოეცალა. დარცხვენილმა მოხუცმა ფონდის კორესპონდენტს გაანდო, რომ ხორციანი საჭმელი ენატრება. ხორცი მენატრება ძროხის ხორცი. დიდი ხანია ბებო რაც ხორცი არ გიჭამიათ? ბევრი ხანია, ვინ გამიკეთე ის. მე მარტო ხელა ვარ. საბრალო მოხუცი სიზმრებში თავის ახალგაზრდობას ხედავს, როდესაც შითის კაბა ეცვა და მინდვრის ყვავილებით გვირგვინს აკეთებდა. გაზაფხულობით გაფოთქილი ტყემლის და ნუშის სუნს ახლაც კი გრძნობს საბრალო მოხუცი. სამწუხაროდ ნელ-ნელა ჩაესვენა ბუცა ბებოს მზე. იქნებ ხვალინდელი დილა აღარც კი გათენდეს 90 წლის მოხუცისთვის. ნუ თუ ჩვენ საკუთარ თავს ვაპატიებთ, რომ საბრალო ბებომ ისე დატოვოს ეს სამყარო, რომ მისი უკანასკნელი სურვილი არ ავასრულოთ. ნუ თუ ჩვენ დავინანებთ ხორციან საჭმელს საბრალო მოხუცისთვის. მთელი საქართველო თუ გავერთიანდებით სახურავის შეკეთებასაც შევძლებთ. არც ერთი მოხუცი იმსახურებს, რომ სიბერისგან დამჭკნარ მის კეთილსახეს წვიმა ასველებდეს ლოგინში. ჩვენც დავბერდებით. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.